ფერი კაცს ნიშნავს კაიღმას, შთამო მავლობის დარაჯას, უფლის ხმას, უფლის დიდებას, მამულისათვის დამაშვას. მონასტერი კი ბერების არის სახლი და საძვალე, ზნეობრიობის საყდარი, სულიერების საღანე, წნად შემართული მარადჟამს ფუტკარი, მადლის მძებნელი, სიწმიდის მებაირაღდრე და ერის ნათლის მცემელი. ბერი უნდა განვიხილოთ როგორც ქრისტეს მხედარი, რომელიც ესე იგი წინა ხაზზე იბრძვის. მისი მორღვევა და ბერობის მორღვევა და მონასტრული ცხოვრების მორღვევა ნიშნავს, რომ მერე ესე იგი მთელი არსები დაიშვან და დაუცველ საზოგადოებას დაერიოს მთელი. ბერები როცა ბევრი არიან, ეს ბოროტი არსებები ბერების ესე იგი დაქცევით და დაზიანებით არიან დაკავებულები და ერი ესე იგი არის თავისუფალი და ცხოვრობს თავისუფლად. აქედან გამომდინარე სასურველი ბერები იყვნენ ბევრნი. თუ ბერები ბევრნი და კარგები იქნებიან, ძირითადად მაგაზე დაკავდება მთლიან დეშმაკის ძალები და ერი იცხოვრებს წესიერად. აი ამიტომა როდესაც ვამბობ მე, რომ ბერი განსაკუთრებული მხედარი არის ქრისტესი, განსაკუთრებულად ესე იგი გულს რო ტკენს ეშმაკსა და განსაკუთრებით რომ მისი დაზიანებით არიან ეს ეშმაკები დაკავებული. და ჩვეულებრი რომა სახელმწიფოში სპეცნას რო უძახიან, სპეცდანიშნულების ბატალიონები და ესენი. აი სპეცდანიშნულების ბატალიონები და სპეცდანიშნულების ესე იგი რაზმები არიან ეს მონასტრები და სპეცდანიშნულების ჯარისკაცი არის ბერი. ეშმაკის თავშობულობას ესე იგი ლაგამს დევს სწორედ ბერობა და მონასტერი და მონაზონობა. დედა ჩემს არ უნდა და ძალიან ჩემი ბერობა. იმიტომ რომ მე სიყმეშვილი ვიყავი და სიყმეშვილი და ბიჭი დედას განსაკუთრებულად უყვარს. ხო და იმედი არის დედისთვის ასეთი შვილი. რა თქმა უნდა, ჩემი ბერობა იმას მიაჩნდა, ჩემ დაღუპვად და ცდილობდა რომ ესე იგი გადავერჩინე ერთ სიტყვით ამ ესე იგი ცუდი გადაწყვეტილებაზე, გარდაცვალებაზე ჩავედი და უგეცესი. მაგრამ ისე მოხდა რომ ესე იგი ისე ალები ესწრებოდნენ და ეთქვათ რომ ახლავე გამძვრესული თუ ასე აგვიგებენ წესსა თუ ასე მოგვივლიანო და დედა ჩემის ესე იგი გარდაცვალება აქტიურად გახდა პატარა ქრისტიანული ზეიმი და როდესაც დავამთავრეთ ეს ყველაფერი ამა ჩემი მოვიდა და ჩამიგრა გულში და ფრაშილო თუმცა არ ცოდნია ვინ ყავდი შვილიო. მაგრამ როგორ შეიძლება კაცს დედა არ გიყვარდეს? და ის უფრო მეორე ვინცაა დაუშვათ. ისე ეს უფრო პოტენციური დედები არის. მაგრამ შენ დედობა გიყვარს თუ არა? ხალი კი არ გიყვარს მაშინ, სიმიზურა კი არ გიყვარს. სიმიზურა ჩემს მეზარეობაა და მისი ჯანდაბადია. მაგრამ ის რომ ის არის ღმერთის
შემოქმედების გვირგვინ იმაზე კარგი რო არაფერი ყურს არ გაუკეთებია და 9 თვე ერთი ხალში იმყოფებოდა და რომ ხალი ჩათაურცელესად გამოაჩინა ამის ესე იგი აღიარებოდ ამის შიში როგორ შეიძლება ზოგჯერ ესე იგი მე რომ ასწავლე მე როგორ მასწავლე რომელმა ხალის უნდა გეშინოდეს მე არავის არ მეშინებდა და მით უმეტეს ხალი და ის ყველაფერი მიყვარდა ბიჭო მათ შორის მიყვარს ხალიც ხალი როგორ ხალი კი არა როგორც დედა ესა უშენიერე ესე იგი დედაში იყო 9 წლის განმავლობაში იმყოფებოდა თვითონ უყარი დედა არის სათაურცელესი დედა არის კაცის სახლი ცოლს რომ ირთავს კაცი ასე აწერია პროგრამზე ბიბლიისა როგორც ამისათვის დაუტევოს კაცმა დედაითვის მამაითვის შეეყოს ცოლსათვისა და იყვნენ ერთად სახორციელო საკითხებში ისინი ერთნი არიან ხოლო როგორც ესე იგი სულ ხოლო კაცი ისთვის ხალი არის სახლი როგორი კაციც არის ამ სახლს ისე პატრონობს და ისე ამშვენიერებს თუ კაცი კარგი კაცია ამას ისეც გაათეს ისეც გაამშვენიერებს რომ ერთი წყობილი იქნება და კაცის იმისი ცოლისა და მის ოჯახს შეხვდება ჩვენი უძმინდესის როცა კურთხევი და მისი ნებით ყველა საბაჟო გავშე პუნქტთან უნდა აშენდეს ამათა მონასტრები სარფში უკვე შენდება მეუფე დიმიტრი აშენებს დაქ ჩვენ ვაშენებთ დარიალის შავნაბადას მონასტრის ბერები და მისი წინამძღვარი არქიმანდრიტი შიო აშენებს აქ სამონასტრო კომპლექს წითელ ხიდთანაც ჩვენ ვაშენებთ აქ ვაშენებთ სპონსორის დახმარებით და იქ წითელ ხიდთან ვაშენებთ ხიდთან უკვე ვაშენებთ ჩვენი ძალებით ჩვენივე მონასტრის რესურსებით და სახსრებით ჩვენი მონასტერი შავნაბადას მონასტერი ერთ-ერთი ძლიერი მონასტერია დღესდღეობით საქართველოში. ამიტომ არქიმანდრიტი მამაშიო ძალიან მოუსვენელი კაცია, თუ რამეს შეძლებს რომ გააკეთოს, არა უკან არიხებს, ყოველთვის შრომობს იმისათვის რომ გააკეთოს ეს ყველაფერი. ყავს мама, ერის мама ყავს ისეთი რომ თელ სოფლიოს შურს. აქედან აქამდე 14 მეტრი, აქედან აქამდე 34 მეტრი, ანუ 48 მეტრი სიმაღლის იქნება ჩვენი მთავარი ტაძარი მთავარანგელოზ მიქაელ და გაბრიელის სახელობის. ხო, აგერ მის გვერდით იქნება პრეზიდენტისა და ჩვენი უძმინდესის რეზიდენცია. აი აქ ზემოთ უკვე ეს ტაძრის ზემოთ არის ეს იქნება ბერთა საცხოვრებელი ადგილი. ფაქტიურად მონასტერი აქ იქნება. კელიები იქნება ჩვენი და აგერ მონასტრიში დაეზო და აგერ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაც აშენდება იქ ტაძარი. აქეთ იქნება ეს სასტუმრო გვექნება. ეს არის ეგერ ეხლა ამჟამად ჩვენი მესაზღვრეების კაზარი, რომელსაც ისინი დაგვიტოვებენ, სწავლენ დაგვიტოვებენ და იქ გავაკეთებთ სასტუმრო. სასტუმრო რა გვინდა ეხლა? ეს არის მამათა მონასტერი. ამათა მონასტერში ქალებს და ბავშვებს ცხოვრების უფლება არ აქვს. ამიტომ თუ გამოუვალებ მდგომარეობა, ისიც უწმინდესის კურთხევით შეიძლება რომ იყოს.
მაგრამ ამ ნატურას ვის გაუმ ხელდიცი ვერავის. ვერ გამიგებდა ამას ვერავინ მაინც და მაინც რაღა შენ მაკლდი. შენიცი ჩემი შენთან სინაზე და ხლობლობის თუნი და გემო. იცით გელივით ჩემი შიმშილი ალექსი მინდა რომ და მინდა რომ დაგიწეროთ. ვენატრებოდით და უსასრულოდ მეხარჯებოდით ლოცვის სანთლებში. შვილთა სიმრავლეს თქვენთვის შევთხოვდით აი იმ სიცოცხლეს თქვენ უმაძლევდით. ისევე უკან თქვენ გიბრუნებდით. თქვენთვის ცოცხლობდი ამეს ვათებდი. თქვენი ყავ ჩემი მიწა სამშობლო და ალმასივით თქვენი თვალებით მე ვჭრიდი სივრცეს ოკეანეში და სიყვარული საკმელს ვაკმევდი. ჭირდა უსიტყვო გაურკვევლობა. მქონდა იმედი, მქონდა ნათელი ღმერთმა და ლოცოს ღმერთმა ამრალოს საქართველოში თქვენი სტანდარტი. ერთმა დაგლოცით წერდეთ. ერთმა გადახავთ. ფალს მადლობა მამასიოს ამ საოცარ სიტყვებისთვის და ნამდვილად არა ვარ მე მაგის ღირსი, მაგრამ ძალიან ხარობ მე თვითონაც ამ ლექსის თქმით და მორჩილებით და თავდაბლობით შემოხთავაზებ მას. ამ ლექსს ქვია ბედნიერება მითხრა ნუმეძე და დავწერე რაღაცა ძალიან დიდი გულგაცრუების შემდეგ, იმიტომ რომ რატომღაც ესე გავიზარდეთ ჩვენ, რომ ეს დასავლური კულტურა რო შემოდიოდა, გვიხსნიდა და გვეუბნებოდა, რომ ჩვენ უნდა ვეძებოთ ჩვენი ბედნიერება და აგერ ახალგაზრდა კაცი ვარ 40 წელს მიტანებული და აღმოაჩინე, რომ ტყვილა ვეძებ მე თურმე ამ ბედნიერებას. ბედნიერება მითხრა ნუმეძე, შენი შვილების თვალებში ნახე ნაზი სამშობლოს უხლებ ველებზე, ნაწვიმარ სიოდ გამომიძახე, შემხდი შავი ზღვის ნაჩურჩულებთან, სადაც კოლხეთი შეხვდა დიაოხს, სადაც შორს წასულს ლოდინს ურეკდა, ტალღებს მომდგარი მთების ფრიალო, ნახე კახეთის უდრეკ დგომაში, მთვარისფერ ვაზის ფოფინა ჩრდილში, თრიალეთს მომწყდარ შემოდგომაში და ჭირნახულის ჟივილ ხივილში, დაზამთრებული გურიის მთებში, ხელიხელ ნაკრებ ჩხავერის ტკბილში, საგაზაფხულედ მზა ნადურებში და კრიმანჭულის ჭირზე სიცილში. ბედნიერება მითხრა რადმეძე, მე ხომ მეგრული ნანები მქვია ლაზური ქვისფერის და ბლუბებზე, გაზრდილ ქალვაჟებს რომ ზნე დატყვია, მე ამ ჰერეთის ანი მერეთის სიზმრების ცავარ და უსაბამო, სტუმრის გულიან მოსაფერეთის ვარ ყოფავარ სოფლის სამო, ის ქალაქი ვარ ქარის მცნობელი, გულით ბაგრატის გუმბათის ხელა, ზემო იმერეთს დინჯად მომსვლელი, ზრდილობიანი ვარ საპოვნელა, მე მთების ზღვა ვარ თეთრად გაშლილი, სვანური ზარის ცრემლში ნაჟური, უშბის კალთა ვარ მეწყრად დაშლილი და აქაფებულ ენგურს ნაცური, დარიალს მჯდომი ქირიკაშვილის შეცოდებული ჯიხვი ვარ ნორჩი, გერგეტის მზე ვარ მყინვრად აშლილი და განძის გადამალავი ომში, ჭიუხში ხევსურთან შემთხვეული, ფშავში მისული ნისლის უბე ვარ, დინჯი თუშის და ფიცხი მთიულის თვალში დამდგარი ფიქრის გუბე ვარ, ქართული სულის მგელვარე რაშის შმაგი ამაყი და მორცხვი მთავარ, ჭოროხის თავშიც და გურჯის კარშიც ჩაუქრობელი ქრისტეს ნატრავა, კუპრად და ჭირად მოზღვავებულით ვერ მოწამლული ხულოელი ვარ, განდაგან თრევას არ გუებული შენი ერთგული აჭარელი ვარ. ბედნიერება მითხრა თუმეძე, ალესანდროულს მოსწევ გვიან, რაც კი რაჭველმა სწრაფად ვაკეთე, იმას ნამდვილი ხვანჭკარა ქვიან. ჭელიშის ოთხ თავთან შეწირული სანთელ ბერების არგანაგონი, სჯულის მსხვერპლი ვარ თავგან წირული, სიდარ ვაისლე ვარ ბარაკონის, ტაოს ცრემლი ვარ ბანად შთენილი, სახლის დაცვა ვარ ლომგულ ფხოველის,
კლარჯეთის ხმა ვარ, ვერ მოწდენილი გალავნებამდე სვეტი ცხოველის. მამა გრიგოლის შეწყნარებული არაუდები ხანცდის შვილი ვარ, ფარავანი ვარ ნინოს ხლებული, იოთამ ზედგენიძის ძილი ვარ, თუ არ დაგღალე აფხაზეთი ვარ. სურნელი სოჭის მთუთკავს მაციებს მე ყოველ ღამე კლავი შევდივარ, სანამ უფალი არ მაპატიებს ქართულის ზერელედ მივიწყება სტუმარ ქალების მალულად დევნას, სიმდიდრისათვის გაფაციცებას, მიწას მოწყვეტას, საფლიდოლ ხენას, სანამ უძღები შვილი მამასთან თავჩაქინდრული ცრემლით არმივალ, სამოსელს პირველს მამა ჩამაცვამს და სიხარულით გული წამივა, სანამ ილორში წმინდა გიორგის არ მივენდობი მწირველ მღვდელივით და არ ვიტირებ რაც არ ვიცოდი ზურმუხტ ბიჭვინთის ღვთისმშობელივით. მაშინ დასცხრება აბელის ცრემლად სამაჩაბლოში დაბა ბრწყინვალე, აღარ ვიქნები კერპების მძევლად, აღარ შემარცხვენს ჩემი სიმხდალე, ბედნიერება მითხრა სადმეზე მზე დასავლეთში როდის ასულა, რეებს აგროვებ დარდობ საგნებზე და ვეღარ იცლი იდგე კაცურად, სადმე სულ ახლოს აქ ვარ ძიასთან სარგის თმოგველის ნაკამარალზე მტრის გაოგნებულ ელეგიასთან მის მოღალატე ცოლის დანკალზე, ქორებრ ხედვიდე მღელვარე ზეგანს ლურჯ ბალახიან ჯავახეთისა, მესხთა სამკვიდროს აბულის წყებას, კუმურდოს ლოდინს ძღვენთა კვეთისა, ნაათაბაგარ ნამოღალატარ ოდესღაც ტყიან განოლიდე გორებს, დაუდევარი ფიქრის კვალდაკვალ მიადგებოდე მოპარულ ლორეს, ბედნიერება მითხრა რა ვიცი კახში ინგილოს რა ეშველება, თუ გეშორება უკვე დმანისი და მარნეული არ გეშენება ქალაქში ზიხა, ისე მოკდები გარეთ არ გახვა, რისთვისღა ცხოვრო საერთოდ ვინ ხარ, შენ ძმაო ქართველს სულ აღარ გავხარ, რას ადღეგრძელებ, რაებს იხსენებ, ვის რა დარგია სად რა მოქსლია, დასტრები ისტორიას იჩემებ, ხალიბებს ჭანებს კაბადოკიას, არაფერს არ ქმნი, რითღას შოულობ მაგ საგროვებელს და არა სარჩოს, მოფხანვის მაგვარ შვებას პოულობ, როცა იყიდი და აღარ